იყო დაახლოებით 2018 წლის იანვარი, რასაც არ ვეწეოდი თითქმის მარიხუანას. მე ლახთქმაში რატომ არის ამდენი ბოროტება, ნუ მილიტარული გაგებით კონსერვატორი ვარ და არ ამერიკული. ანუ ჩემი აზრით პარანორმალური მოვლენები შესწავლა მან დავამთავრე უკვე. ოცი, იმიტომ რომ მე ვარ მართმადიდებელი. მართმადიდებელი ქრისტიანი მე წამ ჩემი ეკლესიის დოქტრინის და თქვენ რა გონიათ მარტო მიუდამუღალატა ქრისტეს? ქრისტეს ყველა მუღალატა იოანეს გარდა. ყველაზე დიდი კომფორტი განახოთ რა არის? აი შეხედეთ, აი ეს შეხედეთ ეს მონიტორი და ეს მონიტორი. ამ კლავიატურას და მაუს შეხედეთ და ამ მიკროფონს. და რატომ ჭირდება მე ეს მიკროფონი? და ეს ყველაფერი. აბა მოდი დავფიქრეთ ლოგიკურად. იმიტომ რომ ჩემი აზრების, ჩემი სოფხედელობის, ჩემი ჭეშმარიტებისგან სწრაფვის რეალიზება მოახდინო ყველაფრის საზოგადოებაში. ეს არის ჩემი ძალაუფლება და არა ის რომ გარეთ მეყენოს Ferrari, Lamborghini ან თუნდაც სამი გოგო აქ მელოდებოდა შიშველი. ჩვენ თუ შევთანხმდებით იმაზე რომ ადამიანი არის ცოდვით მატარებელი და ის ცოდვა ვრცელდება ყველაზე რომელთა 5-6-ში ნა თქვა მე რომ ყველა ადამიანი სგული არის ბოროტი ხო? მოგესალმები ჩემო ზიფოსო მეგობრებო, ჩვენ უკვე 50000-ნი ვართ, რაც არის ყველაზე მაგარი შედეგი, რაც შეიძლება და წარმომედგინა მაშინ, როდესაც დავიწყე საერთოდ YouTube კარიერა. Ну, ახლა ალბათ თქვენთვის უჩვეულო რა ხდება, ეს არის ჩემი ახალი მონიტორი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ შევიძინე, რომელიც შეიძლება ძირითადად მონტაჟისთვის. უფრო გამიმარტივებს საქმეს, ისევ და ისევ ნაწილი თქვენი დახმარები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მეგობრებო ყველაფრისთვის. ასევე ახლა მომავალში რაც შეეხება ჩემი კონტენტის გაძლიერებას და გამრავალფეროვნებას. მე არ ხსენ მალე დავამატებ, ნუ ახალ კამერის ყიდოს ვაპირებ კიდე, რითიც შეუძლებ რო კვირაში ერთხელ მაინც რამის შესახებ დაახლოებით 15-20-იანი ლექციები ჩავატარო და თავისუფალ თემებზე ვისაუბრო, აქტუალურ თემებზე ვისაუბრო და რაც ყველაზე მთავარია, ეს ყველაფერი მინდა მაქსიმალურად იყოს ინტერაქციული ერთმანეთში. ასე რომ მეგობრებო, რა ვიცი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და რაც ყველაზე მთავარია, დღევანდელი ვიდეო თიანო special for 50 კასთვის მე გადავწყვიტე რომ პირველ რიგში ეს ვიდეო მინდა გავყო ორ ნაწილად. პირველ რიგში ნაწილი კითხვებისა, რაც Q&A-ისთვის დავაგროვე, მინდა რომ იყოს კონკრეტულად Instagram ფოლოვერებისთვის, ამიტომ მე 10 საუკეთესო კითხვა მოვარჩიე, რომელსაც მინდა ამ ვიდეოთი უპასუხო. და ასევე შეგეძლიათ, რა ვიცი, გამოიწეროთ ჩემ Instagram ლინკი, რომელიც აღწერაში იქნება, რომელიც აქამდე რავი 10000 გამოწერის მერე საერთოდ არც გამომიქვეყნებია, იმიტომ რომ არ მეყვარს ზოგადად ამით პუბლიკაცია, მაგრამ რა ვიცი, ვისაც სურვილი გაქვთ ხშირად ვაქვეყნებ პირად იდეებს, 1000 თემას განვიხილავ, სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მოკლე სტატიებს წერ და მოკლედ, რა ვიცი, გადმოდი დამოფოლოვეთ და გაი ჩემთან ერთად იმოძრავოთ, ესე რომ ვთქვათ, რუტინაში. ახლა რა შეიძლება პირველ კითხვას, რომ აქ იყო ძალიან ბევრი კითხვა დაგროვილი კონკრეტულად Instagram ფოლოვერებისთვის და მოდი გავიცნოთ პირველ კითხვას და გავუპასუხო ამ შეკითხვას. როდის მოხდა შენი გარდასახვა? როგორ შეცვალე და როგორ მოხვედი აქამდე? Ну, კითხვა დასრულებული არ არის, მაგრამ შინ არსობრივად მისმის. როგორ მოხდა ჩემი გარდასახვა? იყო დაახლოებით 2018 წლის იანვარი, ჩემი დაბადების დღე 31 იანვარი, ხო? დაახლოებით. როდესაც, აი, უბრალოდ ესე უბრალოდ, ვიღაცა მაჩუქა $100-იანი, ვიღაცა მაგრამ მგონი დედა ჩემა, ავდექი და გამოიწერე მწვანე ფონი. დავინტერესდი იმით, რომ დამიწყო მონტაჟი, დამიწყო სხვადასხვა რაღაც, ესეთი რაღაცის შესწავლა, ხო, რაც ეხება Adobe-ების ოჯახს, Photoshop-ი, Premiere-ი, After Effects-ი. დავიწყე მოკლედ, ასე მქონა განსხვავებული იდეები, რომლის ესე თქვათ, ხალხისთვის მიწოდება მიდოდა და მომაფიქრე ესეთი რამე ხა, მე VFX editor-ი ვერასდროს ვერ გავხდებოდი და ვერც ესე თქვათ, cinematography. ამიტომ უნდა მეცადა თავი YouTube-ზე. გადავწყვიტე ჩემი იდეების ესე თქვათ, რეალიზაცია ამ საჯარო სივრცეში. Ну თავიდან ძალიან უკმაყოფილო ვიყავი, ძალიან ცუდი ვიყავი, აი ძალიან არ მომწონდა ჩემი ხმა, ჩემი ტემპერი, ჩემი დიქცია იყო ძალიან ცუდი. აი იმდენად საშინელება იყო, რომ აი ოღონდ ეგ ვიდეო არ მანახო, მე როდესაც YouTube-ერობა დავიწყე და რაც გინდა ის მანახე. Ну ჩემ თავში ძალა მოძებნე, მივხვდი რომ ყველაფრის შეცვლა შემეძლო, მივხვდი რომ საკუთარი იდეების რეალიზაციი ძალიან მაგარი ტიპი გავხდებოდი, ასეც მოვახერხე. თავიდან დამცინო და მაგალითად ჩემი ძმა, შენ ვერასოს ვერ გახდები 50 subscriber-ს და დღეს უკვე 50-კამდე ავედი. ამიტომ მე ცოტა კი არავის ვარパス, უბრალოდ კარგად, ჩემი წარმატებით ყოველთვის უპასუხებ ჩემ წერს. რაც შეეხება მთავარ კითხვას, ამ შეკითხვაზე რა მოხდა ჩემ გარდასახში, გარდასახვაში ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ მე ვიწამე ჩემი შესაძლებლობების. ესა და ეს. შემდეგ ნარკოპოლიტიკაზე რა აზრის? ხა ნარკოპოლიტიკაზე მაგ ძალიან მკაცრი დამოკიდებულება, ჩემზე ყველა ნარკომანი ის იქნება. ძიმე მოხარების ნარკომანი თუ მსუბუქი უნდა სამართლდასვამა დაიჭირონ.
ძალიან ბევრი მიზეზის გამო, ერთი პროპაგანდა, მეორე მოხმარება, მეორე რეალიზაცია, მესამე შემოტანა, მეოთხე ის, მეხუთე ეს, ანუ ყველანაირ პონჩი მე არ ვამართლებ, მე მეზიზღება ნებისმიერ სახის ნარკოტიკული საშუალება, ყოველთვის სულ და არასდროს არ ვეწეოდი თითქმის მარიხუანას, იმიტომ რომ არასდროს არ მაკაიფებ და მე ისეთი ლაპარაკი მაქვს და ისეთი ტემპი მაქვს ამ საუბრის, რომ მე თუ მოვინდა მე საინტერესო თემაზე საუბარ და ამის ხალხისთვის რეალიზება შემილია, მე თვითონ შექმნა ნარკოტიკული საშუალება ჩემი დიქციით. აქედან გამომდინარე, რაღაც ხელოვნური ჩარევა ამ ხრივ, რაღაც მეტამფეტამინები და ეგეთი რაღაცები არასდროს არ შედიოდა შემსახვედრობაში. მუსიკით кайფობდი ყოველთვის, მიყვარდა კითხვა, თუმცა კომპიუტერული თამაში, ასევე ძალიან ბევრი რამე ხარ, რომელიც კონკრეტულად არ შემილე ძალიან პირადული არ დავასახელო. მოკლედ, ნარკოპოლიტიკაზე მაქვს ესეთი აზრი, რომ ყველა ნარკო რეალიზატორი სამუდამო პატიმრობით უნდა იჯდეს ციხეში. ყველა ნარკო რეალიზატორი და ნარკო მომხმარებლებს ესეთ რჩევას მიცემდი, რომ რამდენი ხანიც გააგრძელებ ნარკო მომხმარებას, რამდენი ხანიც იქნები დამოკიდებული. აი შენს ირგვლივ ვისაც ხედავ, გოგოები რომელიც მოგწონს, ადამიანები რომლებიც გაინტერესებს, ყველა ერთ დღეს ხელიდან გამოგეცლება. გვერდში აღარამინ აღარ დაგიდგება და ერთ დღეს შეულებრივი, როგორც უდაბნოში არის ერთადერთი კაკუსი, ისევე იქნება საზოგადოების წევრი. არავინ არასდროს არ მოგაქცეს ყურადღებას და ყველაფერს და ყველაფერს დაკარგა ამ ცხოვრებაში, რამაც შეიძლება ბედნიერება მოგანიჭოს. ამიტომ ამ მიზეზით უნდა შეეშვა და არა იმით, რომ რაღაც ჩამხდელობას აფუჭებს, იმიტომ რომ ეს ყოველთვის მეცხრე ხარისხოვანია. შემდეგი ძველ აღთქმაში რატომ არის ამდენი ბოროტება? Ну миллионჯერ დამისვის ესეთი კითხვა. Мне შემიძლია ხა ძალიან ეს მე ძალიან მიყვარს ხოლმე, ხო იცით, ფუნდამენტური პასუხების გაცემა და მე თუ დავიწყე შეიძლება ვიდეო ძალიან დიდხნე და შეიძლება მოსაწყენიც გახდეს და ამიტომ მოკლედ ესე უპასუხებ. რა განსხვავებას ერთად ძველ და ახალ აღთქმას შორის? ძველი აღთქმა ასახავს პერიოდს ადამიანის შექმნიდან ქრისტეს მოსვლამდე. ეხლა ძალიან მოკლედ რა აღწეროთ, რა ხდება ამ ძალიან ბევრი წიგნია, ხო? ძველ აღთქმაში უზარმაზარია წინასწარმეტყველებები, დაბადება, გამოსვლა. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი: ადამიანი ხდება დაცემული ბუნების პატრონი და მთელი ეს ისტორია, ეს ისტორია ასახავს იმას, თუ ადამიანი როგორ უპირისპირდება ღმერთს. აი თუნდაც ისრაელის ხალხი აიღე, როგორ ყოველთვის გაორბის ღმერთს. ძველ აღთქმაში, მეგობრებო, არის ესე ვთქვათ, მეტაფიზიკური ესეთი სამართლებრივი სისტემა, სადაც ღმერთის მოქმედებაც კი, როდესაც ღმერთი აი აიძულებს, რომ აი იოსანავის ესეონება, რომ ქალაქს ალყა შემოარტყიდა და ხოც ყველა ვინც მაქალაქში ეს იქნება ორსულები, ეს იქნება ბავშვები, ყველაფერს გააჩნია თავისი ახსნა განმარტება და ეს ახსნა განმარტება დგას ბიბლიურ გენეოლოგიაში. შენ თუ არის გენეოლოგიური მიდგომა, იმიტომ რომ მასში ხო ცოდვა აბსოლუტურად სხვა გაგება იყო, მასში სამოთხეში მოხვედრის, ადამიანის ღმერთისადმი სიყვარულის აბსოლუტურად სხვანაირი იყო, როგორ ეხა ძველ ახალ აღთქმაში უბრალოდ ესე რომ ვთქვათ, ქრისტიან ყველაფერს ახლებს, ანუ კი არა უქმნის, უბრალოდ განახლებას უკეთებს ამ ყველაფერს. შესაბამისად, როდესაც ბოროტება ხდება უშუალოდ ძველ აღთქმაში, ეს არის რომ ყველაფერი, რაც კი განაპირობებს ან თვითონ მოტივის ჩამოყალიბებას, რომ მე რაღაცა ცუც ვაკეთებ, ეს ყველაფერი განპირობებულია ადამიანის ეგოცენტრულობით. ანუ ყველაფერი ის ადამიანისგან დაწყებული ადამი და ევას ისტორიიდან დამთავრებული, რა ვიცი, თუმდაც იობამდე და გაყვით ბოლომდე წინასამყოლებში რა ხდება. Ну აღარ მომობ ებრაელი ხალხის ისტორია საერთოდ. შესაბამისად, ბოროტება ძველ აღთქმაში ეს არის ის საჭირო ინსტრუმენტი, რომელიც ღმერთი უშვებს იმისათვის, რომ მოხდეს საყოველთაო გამოხსნის ესე ვთქვათ კონცეფტი შემოყალიბება, რაც ქრისტე აკეთებს უკვე შემდგომ ახალი აღთქმის. შესაბამისად, ყველაფერს უნდა გაიგოთ, გენეოლოგიით უნდა მიუდგე და რაც თავარია, ღრმა თეოლოგიურ ცოდნას მოითხოვს ეს ყველაფერი, მეტი არაფერი. შემდეგი. საქართველოსთან წასვლის შესაძლებლობა რა ქონდეს საწახვიდოდი? საქართველოსთან წასვლის შესაძლებლობა ეხაც მაქვს, უბრალოდ რა ვიცი, რატომ უნდა წავიდე ჩემი ქვეყნიდან? ანუ მე ესეთი თეორია მაგ ესეთი სამხედრობა გამაჩნია, რომ თუ ხარ მაგარი ტიპი, აი თუ მართლა გონიო შენ ხარ აი ყველაფრის გამკეთებელი, აი კვერცხებიანი ტიპი, დარჩი და გააკეთე შენს ქვეყანაში. რა ვიცი, მე კონსერვატიული გაკეთე, ხა არ ვიტყვი ბოლომდე რომ კონსერვატორი ვარ, მაგას არ დამწამოთ მაგაში სილი. ბარ რაღაც 60%-ით, 65%, მაგრამ ბოლომდე არა. ბრიტანული გაგებით კონსერვატორი ვარ და არა ამერიკულით, თუ პირიქით უნდა მეთქვა. ამერიკული გაგებით კონსერვატორი ვარ და არა ბრიტანული, ჩემი შალობა. ამ ყველაფრის დეფინიცია შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ. მოკლედ, ანუ მაგ შესაძლებლობა რომ აბდგე და წავიდე, მაგრამ არ მივდივარ, იმიტომ რომ, რა ვიცი, მე მინდა რომ ამ ქვეყანაში დავამტკიცო ყველაფერი. თუ მაგარი ვარ, აქ ვარ და თუ ბანძი ვარ, რაღაც ბანძი ვიქნები. ანუ ძალიან მარტივია ცხოვრება რეალურად. ამ ზეზეთ მე და კომპლექსურს ხდით ხალხო, რომ იქ წასვლი და რაღაცა იქ რაღაც 800 ევრო წვლი შენ ქვეყანას, მე არ მიმაჩნია ესე. თუ მაგარი ხარ, აქ დავამტკიცე და თუ უბრალოდ შენი ცხოვრების ლეიტმოტივი ის არის, რომ რავი, იქ რა სატრენა ქონდეს სახში და იმას რა ქვია
ყოველდილი ჩაისოდე უსმოზე და რაღაც ისე აშენ ადექი და წადი უცხოეთში და ისხოვრე რავი არხეინაც. მაგრამ ჩემს სოფელობში ეგეთი ადამიანი როგორც პატრიოტი არ ჩდება უბრალოდ. ან ჩემს მაგას ახსენ შემდეგ ვიდეოში კაი ვიდეოს მომწყა. როგორ ფიქრობ როდისმე საქართველოს გახდება უძლიერესი მსოფლიოში? ანუ რა გაგებით უნდა გახდეს საქართველოს უძლიერესი? ანუ ჯერ ეგეთი ესეთი პატარა ქვეყანა ვერასდროს ვერ გახდება უძლიერესი მსოფლიოში, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ისეთი თავდაცვის მექანიზმი შევქმნათ, ისეთი ეკონომიკა და ისეთი დემოკრატია, რომ როგორც ბატონი ბიზნესამოს თელი მსოფლიო გავაუცოთ, მაგრამ სამწუხაროდ ეხა საქართველოს ისეთ საშინაო მდგომარეობაში იმყოფება, იმდენად ცუდ მდგომარეობაშია, რომ მე ესე ვფიქრობ, რომ აი მხედრიონების შემდეგ საქართველოს ესეთ საშინაო დღეში, აი იცი როგორ, მენტალურად არ ყოფილა ჩვენ. აი როგორ სოციოლოგიურად რო შეხედო ამ ყველაფერს, აი როგორ სოციოლოგმა ხო, საქართველოს არის უსაშინლო მდგომარეობაში, ანუ ვერც კი შეიძლება რამე შეატარო. ჩემი ასაც რავის თუნდაც ის რომ ხალხში ამ ხელა სიძულელი მე რასაც უყურებ ხო? კარგს არაფერს გვიქადდი ის ესე მაგალ ფარტობნათ რო თქვა. შემდეგი. ადრე პარანორმალური მოვლენების შესწავლას აპირებდი, მაგიდი გაგიდიად ისე. აა, როდესაც უშუალოდ ახლოს გავიცანი ათეისტები, როდესაც უშუალოდ ახლოს გავიცანი ევოლუციის მომხრეები და ეგეთი ადამიანები, ანუ ჩემი ასეთ პარანორმალური მოვლენების შესწავლა მან დავამთავრე უკვე. მედი ამიხვდით ახლა რა სიყოლის ხმა. მან დავამთავრე უკვე, როდესაც ახლოს დავახლავდი ну იქ იყო კიდე უნივერსიტეტის ამბები და საბოლოოდ შევისწავლე ყველაფერი. შემდეგი რას ფიქრობ ჭყონდიდის ეპარქიაში მიმდინარე მოვლენებზე? ჭყონდიდის ეპარქიაში მიმდინარე მოვლენები, მეგობრებო, არის ნათელი დემონსტრირება იმის თუ რა დღეშია ერი და ბერი. და განსაკუთრებით ეკლესიაში არსებული სიტუაცია, იმიტომ რომ მე ვარ მართმადიდებელი. მართმადიდებელი ქრისტიანი მე წამჩემი ეკლესიის დოქტრინის, მე ვარ ამ ეკლესიის მიმდევარი, მაგრამ სანამ ეხლა გადმოასხავდი ამ ჰეითს, სანამ გადმოხვიდოდი ამ ყველაფერზე, უშუალო აქტორებს, როდესაც ადანაშაულებთ, ხო, мама, ო, არის დამნაშავე რაღაცაში. მოდით გავმიჩნოთ, აი ძალიან მარტივია, დავძაბოთ გონება და გავმიჩნოთ ეს ყველაფერი, რას ასწავლის მართლმადიდებლური დოქტრინა, რას ასწავლის საეკლესიო გადმოცემა და რას ასწავლის ბიბლია. ჩვენ თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ ადამიანი არის ცოდვით მატარებელი და ის ცოდვა ვრცელდება ყველაზე რომელთა ყუთებში, ნათქვამია, რომ ყველა ადამიანი სგული არის ბოროტი, ხო? შესაბამისად, იმის და მიუხედავად რომ მართალი ეკლესია არის მართლმადიდებლური მიმდინარეობა, თავისუფლად შეიძლება ხდებოდეს ეგეთი რამები, მაგრამ მე კი არ ვამართლებ რაც ხდება და ეს დასშვები, არა. მე უბრალოდ ვამბობ, ჭეშმარიტება არასდროს არ იზომება კონკრეტულად ადამიანების მოქმედებით, იმიტომ რომ გაიხსენეთ ქრისტეს გვერდით და ქრისტეს საუბარს ისმენდა 12 მოციქული. და თქვენ რა გონიათ, მარტო მიუდა მოღალატა ქრისტეს? ქრისტეს ყველა მოღალატა იოანეს გარდა. აბსოლუტურად ყველა მოღალატა, ეს უბრალოდ ისტორია შემორჩა და თვითონ აი ეს ძალიან გაკაფულად არის, რომ იყო უთის იუდა იყო არანაირად პეტრე მას გასაქრისტე. ყველამ გასაქრისტე იოანეს გარდა. ნუ შემდეგ იმიტომაც წერს ხო იოანე გამოცხადებას. ყველამ გასაქრისტე აბსოლუტურად. უბრალოდ აქ რა იყო, რა მოტივი იყო, იცით რომ ამით ეს თქმა მინდა რომ როდესაც თქვენ შელოთ და უდგებით რაღაცას რომ იცი რა, ეგ თუ ჭეშმარიტება ეს мамаო რატო დადი ჟიპით? ან თუნდაც ეს ჭონდიჩი რატო ხდება? ხდება ეს ახსაყვეთი ამაზე სპეციალური სექტორები უნდა მუშაობდნენ ამაზე, ამაზე ხალხი უნდა მუშაობდეს, ხო? ამაზე თვითონ ეკლესია უნდა ზრუნავდეს და განკვეთა უნდა ხდებოდეს, ხო, იმ უღირსი მღვდელთმთავრების თუინებიც არიან. მაგრამ აქ ხა რაშუაშია საერთოდ აქ მართლმადიდებლური ჭეშმარიტება, არა ჭეშმარიტება. ქრისტეს გვერდით უშვებდნენ ამ ხელა ცოდვას, ხო? ქრისტე გასცეს, ვინც ქრისტე ხედავდა ღმერთის გვერდზე და ხა თქვენ რა სამოთო 21 საუკუნის მერე არ შეიძლება ჭეშმარიტ მიმდინარეობაში რამ ესეთი ლაფსუსები არ ხდებოდეს? ეს ხო აბსოლუტურად ნონსენსია ხა დავიდან ბოლომდე. შესაბამისად მე ესეთი აზრი მაქვს რომ გასაფილტრია პირდაპირ მოფ ეკლესია. ძალიან ბევრი ვიგინდა არის მოსაშორებელი. ეგეთი ადამიანების გამო რაც ჭონდიდის ეპარქიაში ხდება, მაგის გამო არის ამ ქვეყანაში ამ ხელა ურწმუნოება ესე რომ თქვათ. ამპიონიდან როგორც ამბობენ, ხო? ყველაფერს ეგ განაპირობებს. ეხლა თუ არ გესმის თეოლოგია მეგობარო, კარგად და ეკლესიას არ უყურებ, ხო? დამიჩერე, ძალიან ახლოს გახარ ათეისტთან. აი ძალიან ახლოს ხარ რომ იყო ათეისტი. მაგრამ ნებისყოფა უნდა გეყოს და სიძლიერე რომ ადგე, ეს ყველაფერი შეისწავლო და მე ჩემი რწმენი მაქვს და მე აი ხოგეუნებით რაც არ უნდა ხდებოდეს, მე არასდროს ზომავ ადამიანის მოქმედებით იმ დოქტრინას არასდროს. ვინც გინდა ის იყოს. ასე რომ ჩემი პასუხი ეგეთია რომ ბევრი ვინმე არის ეკლესიიდან მოსაშორებელი, როგორი სამწუხაროდ არ უნდა იყოს. შენი ცხოვრების ბოლო დღე რომ იყოს, რა სიზავ, ჩემი ცხოვრების ბოლო დღე რომ იყოს, ალბათ შევწერდი 10 წუთიან ვიდეოს, ძალიან ემოციურს, აი ძალიან სენსიტიურ ვიდეოს შევწერდი და ვისაუბრებდი ისე მაგრად ამ ცხოვრების არსზე, რომ დღემდე არც ნიჩეს, რა ვიცი, არც რენე დეკარტს, არც ნებისმიერ ფილოსოფოს თელი საუკუნეების და სამყაროს ისტორიაში ჯერ არ უსაუბრია ისე ნებიანად, როგორც მე ვისაუბრებდი.
ალბათ. Ну, ალბათ YouTube-ზე დადებას მოსდი, იმიტომ რომ რა ვიცი, მე მიყვარს, ანუ ყველა საკ თავისი ცხოვრებაში რაღაც გარკვეული, ასე თქვათ, მისწრაფება ხო, გარკვეული ეს რაღაცა, ის შინაგანი ის, მაგრამ რაღაც უნდა გააკეთოს და მე როდესაც შევიგრძენი უკვე ამის გემო, ხო, მე ძალიან მიყვარს ადამიანთა კომუნიკაცია, მე ძალიან მიყვარს საზოგადოებასთან მუშაობა. იმის და მიხრავთ რომ ეხა ძალიან მე ძინვა პირდაპირ რომ გითხრათ, იმიტომ ბევრი რაღაც აზრს კარგად ვერ ვაყალიბებ. ასე რომ ჩემ ცხოვრების ბოლო დღე რო იყოს YouTube-ზე 10 წუთიან ვიდეოს ავტვირთავდი, რა ვიცი, შევჭამდი რამე ჩემთვის ყველაზე ძვირფას რაც აქამდე მქონდა. ოემსადებოდი სიკვდილისთვის მეტი არაფერი, ანუ ესე უბრალოდ. არ ჭირდება ყველაფერს რაღაც ესეთი დრამატიზირება დამჯერეთ. როგორ დადექი მონდობის მონდომების ასეთ ქსაზე და ძალიან საინტერესო კითხვაა ეს და მინდა რომ ყველამ გულდასვით მისმინოთ. ალბათ ეს ბოლო კითხვა არა. მონდომებას განაპირობებს ერთი მნიშვნელოვანი რამე. რა არის შენი ცხოვრების მიზანი? შენი ცხოვრების მიზანი ის თუ არის რომ დილით გაიღვიძო, რაღაც ეგ ჩაიდალიო, კარაქიანი პური ჭამო, რაღაცა ხელფასი ქონდეს, იმუშაო და მოხვიდე სახლში დაიძინო, დამიჯერე ყოველთვის ნაცარქექია დარჩები ცხოვრებაში. ბოდიშს ვიხდი, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი კიდევ ერთხელ რომ, მაგრამ მე ვარ ადამიანი რომელიც არასდროს არ დაკმაყოფილდება ფუფუნებით. ანუ ჩემთვის ყველაზე დიდი კომფორტი განახოთ რა არის? აი შეხედეთ, აი ეს შეხედეთ ეს მონიტორი და ეს მონიტორი, ამ კლავიატურას და მაუს შეხედეთ და ამ მიკროფონს. და რატომ ჭირდება მე ეს მიკროფონი და ეს ყველაფერი? აბა მოდი დავფიქრდეთ ლოგიკურად. იმიტომ რომ ჩემი აზრების, ჩემი სოფხედელობის, ჩემი ჭეშმარიტებისგან სწრაფვის რეალიზება მოახდინო ყველაფრის საზოგადოებაში. ეს არის ჩემი ძალაუფლება და არა ის რომ გარეთ მეყენოს Ferrari, Lamborghini ან თუნდაც სამი გოგო აქ მელოდებოდეს შიშველი. ამიტომ მეგობრებო, თქვენი ცხოვრების მონდომების ყველაზე მთავარი მოტივატორი არის თუ რა მიზანი გაგაჩნიათ და რა გზას ირჩევთ რომ იხვიდეთ ამ მიზნამდე. მე ავირჩიე ყველაზე ბინძური გზა, ბინძურ გზას საშუალო ყველაზე რთული ხო? ყოველთვის იყო პრობლემებში. მე თვითონ შექმნინების მიერ პრობლემას, მე თვითონ გამოიწევ თუ ეს პრობლემა ღირს იმისათვის რომ ხალხმა თუნდაც გარკვეულმა ნაწილმა ამ 50000 კაცისგან რაღაც ნაწილმა ჭეშმარიტების შესახებ რამე გაიგოს. სიმართლის შესახებ გაიგოს, ზოგადად ადამიანობისა და პატიოსნობის შესახებ გაიგოს. ესაა ჩემი თავური ცხოვრების მოტივატორი. მე პატიოსნებას ვაფასებ, ჭეშმარიტებას ვაფასებ და ყველა ადამიანში ხედავ, ამ ყველა ადამიანში აი როგორც ის არის ხო, ქრისტეს ყველგან უნდა ხედავდე ყველა ადამიანში. ეს არის ყველაზე მთავარი. მე არ ვლაპარაკობ ნაძირალ ადამიანებზე, მე ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, ვინც საპონელია, ხო? როგორც დიოგენე დადიოდა ხედა ეძებდა ადამიანს. ამიტომ ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი. ჩემი მონდომების გზა ეს არის მუდმივი მუშაობა, ჩემი თავის აი ბოლომდე მოკვლა და აი ჩაკვლა ყველაფერში. არ უნდა დაზოგო საკუთარ თავი. თუ დაზოგე, დამთავრებულია, წარმატებას ვერასდროს ვერ მიაღწევ. და იცხოვრე ყოველთვის, როგორც ეს იყო შენთვის უკანასკნელი დღე. ნუ დასახავი მიზნებს, რომ აი მოდი ხოლმე დავისვენებ ხა კარგად, არა ყოველდღე განავითარე საკუთარი თავი და იბრძოლე. შემდეგი, პოლიტიკოსობა სხვა რაპირებს თუ კი მაშინ არ ფიქრობ შენი ვიდეოებს იგი. კი ვიცი რომ ჩემი ვიდეოები წინ დამხვდება, მაგიდამოს ვაკეთებ რაღაცას. რავი ხა შალვა ნათელაშვილის შვილიც მოდის პოლიტიკაში, მაგრამ რო ეტყვიან ვინ ჩემი ფეხები ხარო, ხო, დიდ არენაზე რო გავარ ასე ეტყვის ის. мама ჩემი შვილი ვარო, რომელიც აფერისტია მთელი მსოფლიო ქვეყნის. ამიტომ ჩემი მიზანი რა არის ახლა რომ გითხრათ, ანუ პოლიტიკოსობას რავი ალბათ ვაპირებ, თუ შესაძლოა მომეცა რა თქმა უნდა დავაპირებ. და ჩემი თავარი ესე თქვა ქოვრი ბირთვი ყოველთვის იქნება, რომ მე ვიქნები გულწრფელი ადამიანი და მე ვიქნები რეალისტი. საკუთარი გამომწერიც რომ იყოს ნებისმიერი, მე ყოველთვის მივცემ იმაშენ. იმის და მიხვდა ჩემიანია მნიშვნელობა არ აქვს. ყოველთვის ვიქნები სამართლიანობის ხარეს, მაგრამ ეხა მე რას არ უნდა ვილაპარაკო, ხო? ან ხოვერ გაგაკვირვებ. ამიტომ ჩემი ვიდეოებით, ჩემი შრომითა და ჩემი აზრებით, აი დაინახე როგორი ადამიანი ვარ. ანუ მე ხო არ ვარ ახლა ქართველი იაფასიანი პოლიტიკოსი. მე იცი რას გავაკეთებ და ყველაფერი დამტკიცდება მაშინ, როდესაც მე მოქმედებას დავიწყებ. ესაა ჩემი ესე თქვა ლაკონური პასუხი და ეს ვიდეოები რა თქმა უნდა მე გამიხარდება წირო დამხდება, იმიტომ რომ ვინმე როიტყვის რომ იცით რა, ტოტალური ათეიზმის პერიოდში, ტოტალური დეგენერაციის პერიოდში ვიღაცა 20 წელს ბიჭი გამოდიოდა და იბრძოდა ღმერთის სახელით. ეს ჩემთვის სიამაყე იქნება და მე ამისთვის ვიამაყებ სიმართლე გითხრათ, ეხა ცომაყოფ მაგით. არ ვიცი რატომ არა. რა ვიცი, ესეთი ვარ. და ბოლო, როგორ შეიძლება რუსეთთან მოლაპარაკება? And nobody ever show me love when I was coming up. I had a double up and said these niggas fucking love before they ride. And they don't really want a nigga love. I hit them with the uppercut. I had these motherfuckers running for their lives. Unidentified trap when I'm flying past. I'm an alien standing in the